გამარჯობა, მე ქვია ნინია ქათამაძე და ვარ 7 წლის. მე ვარ დავით პატარაია, მე 7 კლასში 12 წლის. მე ვარ კატო აბაშიძე, ვარ 11 წლის, მე 5 კლასში. გამარჯობა, ჩემი სახელია კონსტანტინე ფშავანაძე, ვარ 11 წლის და ვწავ მე 5 კლასში. მე ვარ თითქმის მეორე კლასში. ყველა თავისუფალია, მშობლები არავის არაფერს არ უშლის და ვერთობით. დაწინევჭამე, ვიცეკვე, მიმღერე. მეგობრებთან ერთად ისე ანუ ოჯახთან ერთად იყო პარკში, ისე ნო კაფეებში, არო. რატო არ უნდა იყოს ბედნიერები, როცა ამდენ ლამაზ რაღაცებს უკეთებენ და თქვია. მე ისე გამიხარდა რომ გავქიშდი კინაღა. ფიზიკა ჩემი საყვარელი საგანი, იმიტომ არის, რომ ძალიან საინტერესო საგანი არის. შეიძლება გითხრათ, გამოჩეული საგანი არ მაქვს. ყველა საგანი ძალიან მიყვარს. ტექნოლოგიებში კარგად ვერკვევი და ძალიან მიყვარს საერთოდ კომპიუტერებზე ან ტელეფონებზე რაღაც ჩალენჯი. ჩემი ჰობი არის, როგორ უნდა ვთქვათ, ახლა რა არის ჰობი? ჩემი ჰობი არის კომპიუტერზე თამაში და ხატვა. მე საგანი მიყვარს სპორტი და ხელოვნება. ჩემი ჰობი უმეტესად არის სპორტი და ხელოვნება. ძალიან მიყვარს ხატო სხვადასხვა პერსონაჟების. 6 წლიდან თამაშობ ფეხბურთს თან ოჯახშიც ბევრი ფეხბურთელია და ეგეც მოქმედებს ალბათ ჩემს. სპორტი განსაკუთრებით მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ენერგიული ვარ. ჩემ მამიკოსთან ფილმების ყურებ. ალბათ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გაკვეთილი არ იყოს უბრალოდ გაკვეთილი და მარტო საგანს არ შემოეფარკლებოდეს. ძალიან მეყვარს სკოლაში წასვლა. ბედნიერიც ვარ, როცა მივდივარ ქლასელებსაც ხედავ, მასწავლებლებიც აქ არიან და ბევრ საინტერესო რაღაცებს ვეცნობი. მე მიყვარს სკოლაში სიარული, დედამ შემაყვარა და თვითონაც მაინტერესებდა. კარგი მასწავლებელი აუცილებლად უნდა იყოს კეთილი, მაგრამ არა ძალიან, რადგან შეიძლება ბავშვებმა დაიწყონ ყალანი და მასობის სიკეთის გამო ვერ გააჩერონ ისინი, ამიტომაც ცოტა მამაციც უნდა იყოს. ჩემი მასწავლებლები ძალიან კარგები არიან. ფიქრობ, რომ საუკეთესო მასწავლებლები არიან მთელ ქვეყანაზე. ძალიან მეგობრულები არიან და კეთილები. ბევრი საგანი იყო ასეთი, რომელიც მასწავლებლის გამო ინტერესი დაუკარგე და ძალიან მოქმედებს მასწავლებელიც. გაკვეთილი უნდა ჩაატაროს წყნა, რა შეეცადოს, არაფერი არ იყვიროს ან ბავშვებზე ხელი არ აწიოს. ანდაც ეს იშვიათად ხდება ძალიან. ონლაინი ისე რა საინტერესო იყო. ყოდა ეხლა მართლა სკოლაში რომ დავდივარ, უფრო საინტერესოა. გაკვეთილები მართლა მოსაბეზრებელი იყო ონლაინ და დიდად გაკვეთილი სწავლა აღარ გვეხალისებოდა. უმეტესი ბავშვები ჩიტერობდნენ, ანუ ვითომ მიკროფონს გამორთავნე, არ შეეძლო ჩართვა, არ ესმოდა თხმა. ანუ მე ასეთ სკოლაში სწავლა უკეთესი არის, იმიტომ რომ შემიძლია ურთიერთობა მქონდეს ჩემ კლასელებთანაც, ვილაპარაკო, ვისაუბრო დასვენებებზეც. სამყაროსა და სკოლა არსებობდა ალბათ შედარებით ადამიანები, რომლებსაც განაცლება არ ექნებოდა მიღებული და უაზრო საქციელებით ექნებოდნენ სავს. აი არის ხვა, არის მითონ გზები, მანქანები არ არის, შეიძლება ხისგან გაკეთებული ბორბლები და რაღაც რაღაცები არის, მაგრამ ტექნოლოგიები არ ექნებოდა ციგნების კარეში. სკოლა როარ არსებობდეს, ჩემი აზრით სამყარო მოსაწყენი იქნებოდა. ტოლერანტობა არ იქნებოდა და გაუნათლებელებიც იქნებოდნენ ადამიანები ალბათ. მე სკოლას რომ დავამთავრებ, მინდა რომ ვიყო პოეტი და ლექსები დავწერო. სამერთე საუკუნეში არ წარმომიდგენია ისე, რომ ბავშვმა არ ისწავლოს, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი პირობაა ამ დღესდღეობით. თინეიჯერი, ჩემ ხელან ჩემზე ცოტა დიდი ბავშვები ფიქრობენ, რომ მშობლების შალება ცხოვრებაში არ უნდა. ეს უმეტეს შემთხვევაში მართლა მასია, რადგან მშობლები უმეტესი ახავ ერიგებენ ჩვენ დროს და ჩვენ გაგება მათთვის ძალიან ძნელია. Ну, მაგრამ მშობლების ჩარევა ცხოვრებაში აუცილებელია, იმიტომ რომ ბავშვი შეიძლება რაღაც ეძნოს, ანუ ვერ გააკეთოს
ძალიან ძნელი იყოს მისთვის და მშობლისგან დახმარება ჭირდებოდეს. მაღალ შენობები ძალიან არ მომწონს. ფიქრობ, რომ ცოტა უფრო დაბალი რო იყოს, ლამაზი იქნება. მე ბავშვებს უსურვებ ბედნიერებას. სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად ლაპარაკი. დიდი მადლობა. მე თქვენ დაგემშვიდობებით.